შედგება თუ არა მორიგება ქობულეთში მედრესეს გახსნის მოწინააღმდეგეებსა და მუსლიმთა მის წარმომადგენლებს შორის 4 აგვისტოს გაირკვევა. მოსამართლე მხარეებს მოსაფიქრებლად ვადა სწორედ ამ დრომდე მისცა. შეიძლება თუ არა ამ დროის განმავლობაში დაპირისპირებული მხარეები პოზიციებს ეს მომავლის საქმეა, ფაქტი კი ერთია. დღეს სასამართლოს ხდომის დასრულების შემდეგ გამოიკვეთა, რომ მხარეები დათმობას არ აპირებენ. Când şagizliat mori gebazei picrot, așa mi-marta mosamartlem scudomaze kobuleci medreses gaxnis mutzini amde gebsada muslimite mizdar momadgenleps. Zare dam mizazit xatuna bolkadem sakmi sam saati ani ganxilva şet uit adam xarebz dasa picrabla dro ot xaguistom de mizca. Măsărcele მხარის განმარტებით მუსლიმ თემს არ ეძლევა ქობულეთში პანსიონის გახსნისა და ფუნქციონირების შესაძლებლობა. Ამასთან ტერიტორიაზე არსებული დაბრკოლებების გამო მათ შენობაში შესვლა ეზღუდებათ, პოლიცია კი კანონით გათვალისწინებულ ქმედებებს არ ახორციელებს. Ne, ვერანაირ განსხვავებას ვერ ვხედავ დღეს სირიასა და ლერმონტოვის ქუჩის შორის. Იქაც ასეთნაირად ადამიანებს ჩაგრავენ, ასეთნაირად ადამიანებს აბლოკებენ, მაგრამ ჩვენ 21 საუკუნეში ჩვენი შესაძლებლობები Adamianis უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის პოზიციას არ ეთანხმება შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი. თეიმურაზ ჩხეიძემ სხდომაზე განაცხადა, რომ საქმეში წარმოდგენილი მტკიცებულებებით სამართალდამცავთა უმოქმედობა არ იკვეთება. Procesis დასრულების შემდეგ მხარეებს შორის მცირედი სიტყვერი დაპირისპირება მოხდა, მიუხედავად იმისა, რომ მოსამართლემ მხარეებს მორიგება ურჩია, ქობულეთში ლერმონტოვის ქუჩაზე მცხოვრებლები ფიქრობენ, რომ მხარეები ვერ შეთანხმდებიან. მუსლიმი თემის წარმომადგენლები კი მათივე განმარტებით მორიგებას პანსიონის შეუფერხებლად ფუნქციონირების შემთხვევაში დათანხმდებიან. Ar da vedea cum e viara naivă. Cine găsește câte sămânțe, am gurgând să le bem săcate, să le mănânce. Tot chiar și știu să adrile ar conie, dacă nu ne-ar fi rugat cobulătis, pensionatișe nu băstan, da imp irabăvșe rodesat, cu cât își igive narativis că gazele păcate barame sări. Turcătis politic, își adgul zăcat are bădase şemdek. Cărți irabăvș cu nume năgle bătim coniaram. Sămânțe ani morige barame. Muslim temps, să cotare uple bebis când xorcer bise să obas mistemps. Es am irabăs a mă pasuchebi arari are bă. Შეგახსენებთ, რომ ქობულეთში ლერმონტოვის ქუჩის 13 ნომერში არსებულ კერძო სახლში ორგანიზაცია ქართველ მუსლიმთა ერთობას მედრესეს გახსნას სურს, რასაც ადგილობრივები ეწინააღმდეგებიან.